ნივთები, რომელსაც ჩვენი კოლეგა ნათია ორველაშვილი ორშაბათობით შემოგთავაზებს. პირველი, ვისაც ნათიამ ოჯახში ესტუმრა, პრეზიდენტობის კანდიდატი ზურა ჯაფარიძეა, რომელიც ნახოთ რა ნივთებს გამოარჩევს და საერთოდ რაზე ესაუბრა ჩვენს კოლეგას, ასე რომ ნახოთ პირადი ნივთები. ახალი რუბრიკა იმედის დილაში. ქერაქის შეფალება მამაკაცი პროფესიით ქირურგი, მათ შორის პლასტიკური ქირურგი. სამჯერ ნასამართლები. მისი ინიციატივები ხშირად ეწინააღმდეგება ხოლმე დეკლარირებულ ეროვნულ ფასეულობებს და ზოგადადაც უყვარს დინების საწინააღმდეგო ცურვა. მისი სახელის და გვარის გაგონებაზე ადამიანებს ყველაზე ხშირად აი ეს ბალახი ახსენდებათ. ზურა ჯაფარიძე, პოლიტიკოსი, პროფესია, ექიმი, 42 წლის. მეუღლე, ნატა ქორიძე, სამი შვილი, ალექსანდრე, კატო და კონსტანტინე. ზოდიაქო თხის რქა. სიმაღლე 192 სანტიმეტრი. წონა 104 კილოგრამი. გამარჯობა ბატონო ზურა, გამარჯობა კატო, კატო მოინდომა მამას გვერდით ყოფნა დღეს. ზურა, რამდენიმე პირადი ნივთი შეაგროვეთ ჩვენთვის? ჰალსტუხი ვნახოთ. ბატონო მოგვიტანეთ ეს ჰალსტუხი. ეს ჰალსტუხი მიყვარს და იმიტომ ვიტანეთ. ეს არის ჰალსტუხი, რომელიც მაქვს ნაყიდი 2012 წელს ფილადელფიაში. ამას ახატია ზარი, ლიბერტი ბელ არის ეგეთი თავისუფლების ზარი, რომელიც ფილადელფიაში დევს და ესეთი გაბზარულია. ცნობილი ზარია. ამიტომ მოგვიტანე რომ მიჩნევენ. კი, ამერიკა მიყვარს ყველა ქვეყანაზე უფრო მეტად. რატომ? იმიტომ რომ ამ ქვეყნის დაფუძნებას ჩაიდო ის პრინციპები, რომელიც ჩემს არ ყველაზე ძვირფასი. ამერიკა არის სახელმწიფო ქვეყანა, რომელიც დგას თავისუფლების იდეაზე. აი, სენატორობა ამერიკაში თუ პრეზიდენტობა საქართველოში? შეზღუდული. არა, საქართველოში მირჩენა ბევრი რაღაცები გავაკეთო, მიუხედავად იმისა, პრეზიდენტი ვიქნები თუ არ ვიქნები, ნებისმიერ შემთხვევაში ამ ქვეყანაში მირჩენა ბევრი რაღაცები ვაკეთო. ის კეპიც ამერიკულია? კეპიც ამერიკულია, კი. დაიკურეთ, აბა. ეს კეპი მახურია ხოლმე ხშირად. ისე სიმპათიურად მიგაჩნიათ თავი? რა, ნორმალურად. არ გიჟდა, არ გგონია რა რაღაც ალენდელონი ვიყო, მაგრამ არ უჩივი და არ მაწუხებს. მაგასთან დაკავშირებით რაღაც კომპლექსები ნაკლებად მაწუხებს. ნუ კაი, კომპლექსები არა, მაგრამ აი რაღაცას თუ შეცვლიდით თქვენს გარეგნობაში. ნუ თმები რო არ მციოდეს, გამიხარდებოდნენ. რომ გიპრანჭებიან ხოლმე, როგორ იქცევით? ეხლა ანუ ბოლო წლებია ვცდილობ ხოლმე, რომ სწრაფად ვაგზნობინო, რომ ის ვარ დაკავებული ვარ, ანუ ოკუპაიდ ვარ. თქვენ როცა იპრანჭებოდით, ან ეხლა ცოლს ეპრანჭებით მაგალითად? იშვიათად ალბათ. და აი როგორ, რაში გამიხარდებოდით? ვიდრე ადრე როცა გავიცანი. რა, განსაკუთრებული არაფერი. ფორმაში ვარ, კარგ ფიზიკურ ფორმაში ვარ, ალბათ ეგ არის ჩემი გაპრანჭვის საუკეთესო ნაწილი, თუ რაღაც ყველაზე ისეთი ნაწილი, იმიტომ რომ რაღაც ვარჯიშობ და ფიზიკურად კარგ ფორმაში. ისე თქვენ არ ხართ ადამიანი, რომელიც პაუზებს აკეთებს? ლაპარაკის დროს? არც ფიქრის დროს, მე მგონი. არა, სწრაფად ფიქრობ და ამიტომ არის რომ სწრაფადაც ლაპარაკობ. პრობლემა მაქვს სინამდვილეში, ეს პრობლემა მაქვს ბავშვობიდან, ნანო სკოლაში, ახსოვს რაღაცას ყვებოდი ხოლმე, სუნთქვა მავიწყდებოდა. აა, სწრაფად ლაპარაკობდი რომ ხო და მე ვჩერდებოდი ხოლმე და ხაორიანად ჩავის სუნთქავდი და მე ვაგრძელებდი ისე და სუმაჩერებდნენ ხოლმე მასწავლები, მეუბნებოდნენ რომ ისუნთქეო. მეტყველების პედაგოგთან თუ გიფიქრიათ რომ ისულიყავით, ან თუ მისულხართ? მე არ მიფიქრია, მაგრამ ჩემო მეგობარო მომიყვანა ერთხელ. შენ პრობლემა არის სწრაფად საუბარო, სწრაფად საუბრის დროს რო რაღაც ასოებს ყლაპავო და პლუს ხანდახან ლს არბილებო და ხოლმე რავი, მე მაინც და მაინც არ უნერვიულობ მაგაზე რომ არც იმაზე რომ ლს არბილებ და არც იმაზე რომ რაღაც ასოებს ყლაპავ. თავი აზრი გადმოცე. ლოგოპედმა ეს ბდგი ბტკი ბტკი ბდგე ბტკე ბტკი გაგაკეთებინათ? კი, ეგ მაგეთებით. არა, ეგრე ვერ. ან ვერ დავიმახსოვრებ, თორე ფურცეზე თუ მომწერ წავიკითხავ უპრობლემოდ. მოგცემთ. მომეცით. გავიწყო? კი. ბდგი ბტკი ბტკი ბდგე ბტკე ბტკე და გავაგრძელებ შემილია. ბდგო ბტკო ბტკო ბტკა ბტკა ბტკა. ეს ჩქარა უნდა. მე თქო როგორც ლაპარაკობთ, ამ სავარჯიშოს ესე ამბობენ. ბდგი ბტკი ბტკი ბდგე ბტკე ბტკე. რაღაცა ბგერებზე სამუშაო გაქვთ. სწრაფად ყლაპავ რაღაცებს, კი. თუ პრეზიდენტი გახდებით, ანუ ისევ ესეთი ტიპი იქნებით, აი კლუბებში დადიხართ თურმე პერიოდულად და ივლით ვთქვათ კლუბში. კლუბებში 3-4 ჯერ ხუთჯერ გინდა პრეზიდენტი იყო, ვინც გინდა ისო წავა.
კარგად ცეკვავთ? არა, არ ცეკვავ საერთოდ. გასაკეთებთ ხოლმე კლუბში? გავარდა, ზიგზიგებ და იმის გამო რომ ფრიზელი არა ვარ, სიამოვნებას ვიღებ მაქსიმალურად მუსიკისგან და ნუ მაგას ქვია გასვლა, ქვია ჟარგონული ხო, ცდილობ გავიდე ხოლმე. ეს არ გეზარებათ პოლიტიკა? კი, როგორ არ მეზარება. კი, არ, ანუ დამღლელიც არის, მოსაბეზრებელიც არის, რაღაც, მაგრამ ნუ მე მავი იღვიძებ დილი და ვფიქრობ რა აკეთო და ამაზე უფრო ისეთი რაღაცა რა შეიძლება აკეთო ცხოვრებაში, რა შეიძლება აზრი ჩადო, მე უბრალოდ ვერ ვიპოვე და მე ამისთვის ვთქები და ვაკეთებ თორე სხვა შემთხვევაში უოდ განძრევის ასო ხედავ. რატო დავთქვი მაშინ მოგინდათ. ზურა ჯაფარიძე, ამ სახელის გაგონებაზე აი თქვენი აზრით პირველი რა ახსენდება ხალხს? პირველი ახსენდება მარიხუანა ალბათ. მარიხუანა ხო არ გწინთ ცოტა რომ აი რაღაცები გაგიკეთებათ, ეკონომიკური პროექტები გოგდებთ ციფრებთან ესე ხართ და უცებ ახსენდებათ მაინცდამაინც მოსადუდებელი ბალახი ხო? არა, არ წის. სახლში თუ ზრდით ქოთანში სცენარის? არა, აქ არა, გამიზდია. აივანზე გასაზრდელი არა მაქვს, ისე მოსაწევი მაქვს თქვენ თუ გაცევინეთ. აივანზე არა მაქვს კონკრეტულად ეხლაც. არა, იყოს ზურა ჯაფარიძე და ფული. ფული ძალიან მნიშვნელოვანი ზურა ჯაფარიძისთვისაც. ფულის გასესხება თუ გიქნით დისკომფორტს? არა, არც ისე. თუ მაქვს გასესხებ ხოლმე. რა გაგახსენდათ ახლა? რამდენიმე კაცი გავახსენდა, ვინც შანსი არა რომ დააბრუნოს. ბევრი აქვს საგანი? არა, ბევრი არა, მაგრამ მაგდენი რეგრევ ასესხებდი მაგრამ. ნუ აი რამდენი რომ გაგიხარდებათ, უცებ რომ მოგიტანონ, რამდენია დაახლოებით? რა, ბევრი გამიხარდა, $500 გამიხარდება. რომ მოგიტანონ. კი, $250 გამიხარდება რომ მოგიტანოს. ო რა. საჩუქრებას ჩუქება თუ გიყვართ? გაჩუქება, ანუ ხან და ხან. ეხლა ბოლო პერიოდში უფრო ბავშვებს თუ რაღაცას ვაჩუქებ, ეგ უფრო მიხარია. კატოს უხარია ნებისმიერი რაღაცა თოჯინა, თავისი რაღაცა პრიბამბასები თუ არ ვიცი რა ვქნა. ეთამაშები ხოლმე თოჯინებით? თოჯინებით არა, უფრო ეთამაშები ხოლმე, ცდილობ ხოლმე რაღაცები ვასწავლო, ან მაგათაც ციგნი გვაქვს ანბანის და ნუ ანბანი ვასწავლე. გასართობი არის, მაგათ მე დაკატო თამაშობთ ხოლმე ჯეირანს, ჯეირანის ის ხო. ეს უყვარს ძალიან, წერობი მიფრინავენ. ჯეირანი. მაგას თამაშობთ ხოლმე? წერობებს კიდე? წერობებსაც თამაშობდით, თუმცა ცოტა პატარა რო იყო, ეხა და ახლა ინდენს აღარ თამაშობ წერო. წერობები ხო ეს არის? წერობები ეს არის. მოკლე წერობები, იცით როგორია? წერობები არის. აი ეს, მოდით. ესე. წერობები. სად? შორს. რამდენი? 17. 1. და დადება გადაცემა 2. 3. 16. მოიგე. დავაგე. შემდეგი ნივთი არის ჩემი კომპიუტერი, ნოუთბუქი. მაურიანი ინიციატივები აქ არის, ყველაფერი აკრეფილი. მათ შორის კი. ნუ ეს და მეორე არის მობილური, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ახლა როგორი პირადი ტექნიკა, აი ვთქვათ, რომ დაიკარგოს, რაღაცა სკანდალური შეიძლება იპოვოს ადამიანმა? კი, რა თქმა უნდა. კი. ამაში. რამდენად სკანდალური? ამაში ნაკლებად. ნუ რავი, საკმაოდ. ვისი გეშინოდათ ბავშვობაში, ან რამე თუ გაშინებდნენ, ან თქვენ თვითონ თუ გქონდათ რაღაცა აჩემებული? არა. ისე ახლა რამდენად გაქვთ ეს ფობიები, რაც გაიზარდეთ? არა მაქვს. პრინციპში არ მაქვს არანაირი ფობია. სმენა არ მაქვს ოდეგან თქვით, ხო? არ მაქვს. ნასვამით არ მღერით, ანუ არაფხიზელ მდგომარეობაში არ მღერით? სასაცილო ჩამარ ძალიან და მაგის გამო გადაწყვიტე რომ არ ქნა, თორე ხა რაღაცები გამიგეთებია. ხო არ გეშინეთ სასაცილო რომ გამოჩნდეთ, ეს ხომ არ არის თქვენი ფობია? არა, მე ხრაც მიკეთები, ისეთები მიკეთები, რომ სასაცილო გამოჩენ რა. არა, შეიძლება შეიძლება ფობია არის და ამის დაძლევის ის არის ხა ჩემი პოლიტიკური აქტივობა სხვადასხვა სახის, რომ საკუთარ შიშებს ვერ ვძი. არა, არ ვიჯერა მაინც. მაინც და მაინც. როგორი ანალიზი? ხო, მე თვითონ დავდე ხა პატარა ფსიქოანალიზი, მაგრამ მაინც და მაინც არ ვიჯერა. თქვენი ინიციატივების გამო ოჯახში თუ ქონიათ კონფლიქტი? აი გასაგებია რომ ხა ფეისბუქზე წერენ, გლანძღავენ. კონფლიქტი ხა ისეთი კონფლიქტი არა, სწორედ ამ ქონია. ჩემ მშობლებს გულისხმობ ხა ამ შემთხვევაში, რომ რაღაც ოჯახში განხეთქება ყოფილიყო, მაგრამ
ჩემი ცხოვრების ბევრ სხვადასხვა ეტაპზე მამა თქვენს უყვარს სტალინი როგორც ვიცი. მამა ჩემს უყვარს სტალინი. ჩვენ არ გიყვარს სტალინი. არა, მე არ მიყვარს მილათნათქომია. ორგანულად მეზიზღება. ამ წარმოდგენების დანგრევა არ არის მარტივი და მესმის, თუმცა ბევრი რაღაცები მამა ჩემის წარმოდგენებშიც გონია რომ შევცვალე. არა, არის რაღაცები, რაზეც მივხვდი რომ უბრალოდ ამ რაღაცების დანგრევა мама ჩემისთვის ნიშნავს თელთავის ცხოვრებაზე ხაზების გადასმას. თუმცა მარიხვანასთან მიმართებაში აი მარიხვანაზე მიდი. კი რა თქმა უნდა მე ძალიან არ ექნებოდა პოზიტივი. არა, ცხადია, არ ექნება, არ ქონდა პოზიტივი წარმოდგენა, არ მარიხვანაზე ქონდა წარმოდგენები, რომ რაღაც მარიხვანა აშტერებს ადებილებს და ჩააც განცდა ქონდა ელოდებოდნენ, რომ დაშტერდებოდი? ხო, დაშტერდებოდი და ხო, გაბრაზდა ინერვიულა წება მაუწია, ეს ყველაფერი იყო ცხადია და ეგეთ რაღაცები იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ რამემ დაარწმუნა ცხოვრებისეულმა გამოცდილებამ, უბრალოდ ეს ახლა არ ნიშნავს რომ რაღაცა მარიხვანა კარგია და გადასარევია და ყველა მაგაზე ხო არა ესაუბარი. შემდეგი ნივთი არის საათი $9 მაგნარიტი. ესეთ საათები მახსოვს ჩემ ბავშვობაში, როცა პირველად გამოჩნდა რაღაც ესეთი ელექტრო საათები, მაშინ ძალიან ისეთი თემა იყო, რომ აუ ელექტრო საათი და ხომ ესე ძვირფასი აქსესუარები, ტანსაცმელი გიყვართ? არა. არა, ხოთქი რო არ გიჟდები. ზოგადად შოპინგი არ არის ჩემი საყვარელი თემა. აა ნატას მიყვებით ხოლმე შოპინგზე? არა. ვეზარება ძა. დიცილად ექსტრა. რა ნახებთ? კი, რა პრობლემაა. კარდიროფი არის ეს. თუ მარტო. არა, ესე ჩემი და ალექსანდრეს. ან ნახევარი ჩემია, ნახევარი ალექსანდრეს. აჰა, პერანგები. დიდი აფი არის, პერანგებია. ხო, აქეთ ხარ ეს პერანგებია. და აქეთ ხარ ეს პიჯაკებია, რომელიც ძირითადად შევაგროვე მაშინ როცა პარლამენტში ვიყავ. ეხლა მაინც ამ ეცხშიათ აღარ ვიცომ, მაგრამ პერანგები ღიაფერებში ძირითადად. პერანგები ძირითადად ღიაფერებში, ძირითადად კერა და უდიდესი ნაწილი არის ცისფერი ან ლურჯი. როგორც ეს მე თუ ყიდულობს, ასე როგორ მეყეობს. აა, რა პარჩენი ძირითადად. აა, ნატა ან დედაჩემი. თქვენ არიცით? აა, კი, როგორ არ ვიცი, ბავშვობაში მიუთავებია ბევრი, ყველაფრის გაუთავებია ვიცი პრინციპში. საუთო აქდევს სადმე? აი, საუთო. აა, შეგიძლიათ რომ სცადოთ? გაუთავება? კი. ისე ფემინისტი ხართ? კარგი გაგებით კი. ანუ, ცუდი გაგება რომელია? ზოგადად თანასწორობის მომხრე ვარ. მაგრამ ეხ თანამედროვე ფემინიზმი აიჭრა უკვე თანასწორობაზე აღარ არის. პრივილეგიების მოთხოვნაზეა გადასული ეგ რაღაცები არ მომწონს. ეს რა გდავკიდო? ხოშ აკითხავ ეს ხოშ ისწრო აღარ. ეს უთოხო სამზარეულო? სამზარეულო, ნუ ბავშვების რაღაცები ყველაფერი შემიძლია და ვაკეთებ პრინციპში. ბებია ჩემი ხუფავდა ხოლმე ბევრებს, მურაბებს, კომპოტებს, ჯემებს, ეგეთ რაღაცებს აკეთებდა ყველაფრისგან ყველაფერს, ანუ. ხოლმე დამაინტერესა როგორი ხუფებოდა ეს. და ერთხელ მივქარე და ვისწავლე ეს დახუფვარა იყო. და შესაბამისად მე წლების განმავლობაში მე ვიყავი ვინც ხუფავდა და მე რო ხუფავდი ბარემ სარდაფის მე უნდა ჩამეზიდა და ინიციატივა ისჯებაო, რომ ამბობენ ეგ იყო. შემდეგი ნივთი რა გვაქვს? აა, ჭადრაკი. ეს არის ძველი ჭადრაკი. აუ, ჭადრაკი არის ძალიან პატარა ასაკში, მე მგონი 5 წელს ვიყავი ბაბუაჩემმა რომ ასწავლა, ბაბუაჩემს უყვარდა ძალიან. არა, ესეთი ძველი საბჭოთა ჭადრაკია. თქვენ რომელი ფიგურა ხართ? არა ვიცი. ცხენი ალბათ, უცნაურად დავდივა. ის დრო გენატრებათ? ბავშვობა ზოგადად ისეთი ის არის, ხა ისეთი დრო არის, რომ რაღაცეები უფრო მაგხომე განცდა, რომ ა მონატრევა მაგას ვერ დაარქვი, მაგრამ რაღაცები არის რაც აღარ მახსოვს. მაგაზე მწყდება გული უფრო ვიდრე ის რომ რაღაცა მენატრებოდეს. ა 55-ე სკოლაში სწავლობდით, აი 55-ის რო ეძახიან და სვეტების სკოლად ითვლებოდა და ითვლება ახლა სხვათა შორის. თქვენ სვეტი იყავით თუ გოიმი? არც ერთი არ ვიყავი. არც არა სოდეს არ შემიხედია მაგ სკოლისთვის. გუცფელი რო ვიყო, ეს რაღაც სვეცკობა და ეს რაღაცა მგონია რომ ძალიან თითიდან გამოწვევილი ამბავი. იმ პერიოდს დაემთხვა თქვენი ახალგაზრდობა, როცა აი ეს ძელბიჭობა ძალიან მოდური იყო, ეს შავი რეიბანები, გრძელი ლაბადები, გქონდათ ეს ინდროიდელ მოდას მიყვებოდით? აა, ძელბიჭი მე აიძამ ეს არასოდეს არ ყოფილვარ, მაგრამ რაღაცებს კი, რაღაცებს მიყვებოდი. კი, რაღაც ინსპექტორები მეცვა, ეს აძინსების მეცვა, ტელეგრეიკაც მეცვა. სისულელებსაც ვაკეთებდი. კი. პირველად რომ შეგიყვარდათ? დაბნეული იყავით მაშინ? უფრო ზუსტი ახსნა იქნება ჟარგონზე, თუ იტყვი, აჭრილი ვიყავ. პირველი შეყვარებული, როგორც ვთქვი, თქვენი ცოლია ახლა, ხო? კი. ესეთი მონოგამი ხართ?
ზოგადად კი. მონოგამი ერთგული ადამიანი ვარ. ჩემთვის იყო სიახლე, რომ თქვენ ყოფილიყავთ ქირურგი პროფესიით და მათ შორის პლასტიკურ ქირურგიაშიც გიმუშავიათ. ეს უფრო ყვავის ახლა. ასისტენტად, ანუ მე არ მიმუშავე როგორც ქირურგი, მაგრამ ასისტენტად მდგარ ვარ ოპერაციებზე, ზოგად ქირურგიულ ოპერაციებზე და პლასტიკურსაც კი. მე გონა რომ ეგ იყო ჩემი საქმე, მაგრამ მე რაღაც მომენტში გავიაზრე, რომ უფრო ანატომია, ფიზიოლოგია, ფსიქოლოგია ეგეთაც მაინტერესებდა, ადამიანი მაინტერესებდა რა იყო და ეგ ნაწილი რა მოვწურე და გადავედი მე რაღაც კლინიკაზე, რომ ავატყოფობის ეს სიმპტომები გაქვს და ესე უნდა უკუნარო და ესა მე მანდოს მიხვდი რომ ჩემი საქმე არის. ეს ადამიანზე შთაბეჭდილება, აი რის მიხედვით გექმნათ პირველი შთაბეჭდილება ვთქვათ, როგორ გესალმებათ, როგორ შემოდის ოთახში, აი როგორ იქცევა ვთქვათ მიმტანთან. გიგითხათ რაღაცა პირველი შთაბეჭდილებით, ანუ ისეთი ტიპი ვარ რომელიც ეგრევე შეხედავს და ადამიანს ეგრევე შეფრავს რაღაცა არა. ძალიან ხშირად მეშლება ხომ დღემდე. პოლიტიკა მათ შორის თუ რა მეგეც მასწავლა რომ ადამიანებს შეუძლიათ კარგი კამუფლაჟი და დამალვა ბევრი რაღაცების და ჩვენება რაღაცების რაც რეალური არ არის. ერთხელ არტისტსაც დაუკავშირდით პოლიტიკურად, ხო? აა, იმას აკვი ბუჭულაძეს? აჰა. შეგეშალათ მაშინ? კი, რა თქმა უნდა. კი. სერიოზული შეცდომაა. ხდება. მაგრამ კარგი გამოცდილება, მეორე თეგეთ შეცდომას აღარ დაუშვებ. ზურა ჯაფარიძე და ღმერთი. აჰა. გააგრძელეთ. რა მე წამს თავისუფლების წამს სიკეთის წამს ხო პაკეტი კარგი რაღაცების წამს საბოლოო ჯამში ბოროტსა ძლია კეთილმან ამბავი რაც არის მაგის იმჯერა რომ ძალიან რომ გძელვადიან საბოლოო ჯამში სიკეთე გამოიმარჯვებს თუ შეგიძლიათ დამისახელოთ ადამიანი რომელთანაც ნებისმიერი ეპოქიდან ადამიანი რომელთანაც სიამოვნებით გაატარებდით საღამოს რა ვიცი ერთჭიქა ვისკით ერთჭიქა ვისკითან მარიხუანათი ან რა ვიცი აი ესე რომ მოდუნდეთ და ესაუბროთ ნებისმიერი ეპოქიდან. ჰაიეკი მაგალითად რომელთანაც რაღაცებზე ვისაუბრებდი. რომელი ჰაიეკი? ჰაიეკი იყო ეგეთი ნობელის ლაურეატი არის ეკონომიკაში, თუმცა გარდა ეკონომიკისა, ჩვენი ფილოსოფოსიც იყო, სოციოლოგიც იყო, რავი ბევრი რაღაცების ბევრ სფეროებში იყო გათვისნობიერებული. აი მე სელმა გამახსენდა რატომღაც სელმა ჰაიეკი გამახსენდა. სელმასთანაც ვისაუბრებდი ალბათ რაც საინტერესო გონიერო სელმასთანაც არის ინტერესო საუბარი. ეხლა რომ წარმოიდგინოთ პატარა ზურა ჯაფარიძე, აი ძალიან მოკლე შორტებს რო აცნობდნენ ხოლმე ბავშვებს. აი დგას და უყურებს თქვენთან როგორ წერენ ინტერვიუს დიდ ზურასთან. გაუკვირდებოდა ძალიან. კი, როგორ არ გაუკვირდებოდა? გაოცდებოდა, გაგიჟდებოდა. არა, ალბათ გაუხარდებოდა. თქვენ რას ეტყოდით პატარა ზურა ჯაფარიძეს? მოკლე შორტები. ყველაფერი წინა გაქვს. მე წარაფერს არ ვიცი. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. დიდი მადლობა. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ.